გამარჯობათ გოგოებო და ბიჭები, მოგესალმებით ყველას ჩემ არხზე, მიგესალმებით სტუმრებს. დარჩით ჩვენთან, გამოიწერეთ არხი. დღეს გვექნება გაშლა ჩანაფიქრის ასრულებაზე. სამი ვარიანტი, მინი გაშლა იქნება. ანუ თქვენ გსურთ ინტუიციას ენდეთ და აირჩიეთ ერთ-ერთი ვარიანტი სამიდან. გნებავთ, რა თქმა უნდა, მოისმინეთ მინიშნებები, იქნება მინი მინიშნება, ანუ ის რაც გსურთ თქვენი ჩანაფიქრის შესახებ და ნახავთ მერე აგისრულდებათ თუ არა, წინასწარ გავამზადეთ და სტარომ დრო არ დაგვეკარგა და დავიწყოთ პირველი ვარიანტით თქვენი ჩანაფიქრი. ჩემოკარგებო, რაღაც სიახლეზე აქ ლაპარაკი ახალი ახალ წამოწყებაზე, არ ვიცი, ბევრისთვის იქნება გზა, ბევრისთვის იქნება პირადი ურთიერთობები, ბევრისთვის იქნება სამსახური და ასე შემდეგ. ახალი დასაწყისი, შეიძლება რამე შემოთავაზებაც იყო ამ საკითხთან დაკავშირებით, მაგრამ მინიშნება უკვე წინასწარ გვაძლევს იმის თქმის საშუალებას, რომ როგორც ჩანს არასწორი გეზი გაქვთ აღებული, ილუზიებზე აქ ლაპარაკი, თქვენს ენერგიას, თქვენს ყურადღებას არასწორ მიმართულებაზე ხარჯავთ. შეიძლება იქ ბევრი რაღაც სიყალბეც იყოს, თუ უკვე რაღაც შემოთავაზება გაქვთ და ლაპარაკი იყო ამ ახალ მოვლენაზე თქვენს ცხოვრებაში, ბევრ რაღაცას ვერ ხედავთ, შეიძლება გაზვიადებულია თქვათ ის ბონუსები და ის სიკეთეები, რასაც ეს ახალი წამოწყება გპირდებათ და ვნახოთ რას მოგიტანთ. Ну წინასწარ უკვე მინიშნება იმაზე, რომ ილუზიურია ეს და არასწორია. აგისრულდებათ თუ არა? აი და ზუსტად ველური ტყის დასტა, ტაროს დასტა პასუხობს, აგრძელებს თემას, ასე ვთქვათ, და პასუხობს თქვენს ჩანაფიქრზე, რომ რეალურად რა მიზანიც გაგაჩნიათ ზოგადად და ის ახალი წამოწყება რისთვისაც გჭირდებათ, იმ მიზნის მიღწევისთვის სულ სხვა გზა უნდა გამონახოთ, სულ სხვა მიმართულებით უნდა იაროთ. მცდარია დღეს თქვენი ეს არჩევანი, ასე ვთქვათ, სურვილის ასრულებასთან დაკავშირებით და ჯობია, რომ გეზი შეიცვალოთ ხმლების ექვსიანი პირდაპირ, გვეუბნება, რომ მიმართულება გეზი სულ სხვა მხარეს უნდა აიღოთ. ამაში სხვათა შორის ან ქალბატონი დაგეხმარებათ, შეიძლება იყოს სისხლით ნათესავი ლაპარაკი, წყლის დედოფალი აქ მოცემული, ან თავად ხართ ქალბატონი და ინტუიცია გაქვთ საკმაოდ განვითარებული და უნდა რამენაირად თქვენს ინტუიციას მოусმინოთ. სამყარო გვეუბნება, რომ შეგიძლიათ ინფორმაცია, დღევანდელობაში სამყარო სოციალურ ქსელსაც გააღნიშნავს და მოიძიოთ ინფორმაცია კონკრეტულად იმ საკითხის გარშემო, რაც თქვენ გაინტერესებთ, ან პიროვნების გარშემო. სოციალურ ქსელში შეიძლება ნახოთ კიდევაც ინფორმაცია, ასე რომ შეცვალეთ გეზი. თქვენი სურვილების ასრულებისთვის მნიშვნელოვანია მიმართულების შეცვლა. ამ მომენტისთვის არასწორი გზა გაქვთ არჩეული, ან არასწორ ადამიანთან გაქვთ კავშირი. მეორე ვარიანტი, ვნახოთ თქვენი ჩაფიქრებული სიტუაცია, ანუ რა გსურთ, მიზანი რა გაქვთ. აქ ლაპარაკია სიმშვიდეზე, ჩემოკარგებო, როგორ ჩანს შეიძლება დაღლილი ხართ ცხოვრებით ზოგადად, შეიძლება სამსახურიდან ხართ, ძალიან სამსახურში ხართ, ძალიან გადატვირთული და ფიზიკურად ხართ, აქ მოსვენებაზეა ლაპარაკი, სტაბილურობაზეა, შეიძლება ძალიან ხშირი ცვლილებები თქვენ ცხოვრებაში და აი ეს ხშირი ცვლილებები ძალიან დიდ დისკომფორტს გიქმნით, არასტაბილური სიტუაციებია, არასტაბილური ადამიანებია თქვენს ცხოვრებაში და სურვილი გაქვთ, ну პირველ რიგში მინიშნება პირად ურთიერთობაზე, სიყვარულზე, სურვილი გაქვთ, რომ გამოჩნდეს ისეთი ადამიანი თქვენს ცხოვრებაში, აი რომელთანაც მართლაც დაისვენებთ, აი დავიღალე, დასვენება მინდა.
დიდი სულიერი მოთხოვნილება გაგაჩნიათ იმის, რომ მართლაც ბოლოს და ბოლოს დადგეს ის სტაბილური მშვიდი პერიოდი თქვენ ცხოვრებაში, სადაც თავს გარანტირებულად იგრძნობთ, დაცულად იგრძნობთ, მომავალი გექნებათ მშვიდი, განსაზღვრული იქნება ყველაფერი წინასწარ და ეს რაღაცა სერიოზული ბიძგები და მიწისძვრები, ასე ვთქვათ, არ იქნება თქვენ ცხოვრებაში და ბოლოს და ბოლოს დაისვენებთ. უფრო ამაზე ალაპარაკი, ეს ახალი ურთიერთობა ან ახალი საქმე, ახალი წამოწყება გჭირდებათ იმისთვის, რომ დამშვიდდეთ და თავი დაცულად იგრძნოთ. ნახოთ, რას გვიპასუხებს ველური ტყის კარტი და ნახოთ ამ თქვენი სურვილის ასრულებაში სხვათა შორის ჩემოკარგებო ვიღაც გიშლით ხელს, გიშლით ახალგაზრდა ადამიანი ხელს და აქ არის ქურუმი ქალი, საიდუმლო, ანუ ფიქრობთ, რომ უფრო სწორად თქვენთვის უცნობია რაღაც მოვლენები, რაც თქვენი მიზნის მიღწევაში ხელს გიშლით. აქ არ გამოურიცხავ, რომ რამე ჩარევაც იყოს. ნახოთ, დავამატოთ კარტი. აქ ცოტა საორჭოფო სიტუაცია, საეჭვო სიტუაცია, ანუ ვიღაც ბარიერებს გიქმნით, წინააღმდეგობებს ხელოვნურად გიქმნით. არ ვიცი, ეს არის მანიპულაციების დახმარებით თუ ტყუილების საშუალებით თუ სხვადასხვა მეთოდებით, ინტრიგების მოწყობითაც შეიძლება, შეიძლება იყოს მაგიური ჩარევაც, ვიღაც ადამიანი კონკრეტულად პიროვნება და ვფიქრობ თქვენით დაინტერესებული პიროვნება გიქმნით ხელოვნურად ბარიერებს. ნახოთ, აბა დავა კონკრეტოდ ქურუმი ქალი რას გვეუბნება, რა საიდუმლოებაზეა ლაპარაკი. დიახ, ჩემოკარგებო, აქ არის მამაკაცზე, კონკრეტულად მამაკაცზე ლაპარაკი, რომელსაც თავისი ინტერესები გააჩნია თქვენს მიმართ და აი თითქოს ეს ადამიანი აჩერებს და აფერხებს თქვენს წინსვლას. ამას მიდასტურებს, აქ მაგიაზე არ არის ლაპარაკი, ზოგიერთი ადამიანისთვის შეიძლება მაგიაზეც იყოს ლაპარაკი ჩარევა, მაგრამ ეს ჩარევა იქნება აუცილებლად მამაკაცის მხრიდან. ნახოთ, აბა თუ არის მაგიური ჩარევა კონკრეტულად კითხვა. დიდი ალბათობით არის, ზოგიერთი თქვენგანისთვის დიდი ალბათობით არის მაგიური ჩარევა და იმიტომ ვერ მიდიხართ წინ. არ არის აუცილებელი, რომ ყველას შემთხვევაში ასე იყოს, ვინც მეორე ვარიანტი აირჩია, მაგრამ ზოგიერთი შემთხვევაში არის მაგიური ჩარევაც, არ სურს თქვენი წინსვლა და დანარჩენებისთვის უკვე აქ მანიპულირების ფორმა აქვს იმ წინააღმდეგობას და ბარიერებს და უნდა როგორმე თავი დააღწიოთ იმ ადამიანებს, რომლებსაც არ სურთ თქვენი წინსვლა, არ სურთ თქვენი ბედნიერება, არ სურთ თქვენი სტაბილურობა და სიმშვიდე. ეს არის კონკრეტულად პიროვნებაზე დამოკიდებული და აი ეს პიროვნება როგორმე უნდა აღმოაჩინოთ. შეიძლება უკვე მივხვდით კიდევაც ვიზია ლაპარაკი და ლიკვიდაცია გაუკეთოთ თქვენი ცხოვრებიდან, ან უბრალოდ აღარ მისცეთ მანიპულირების საშუალება. იქნება ეს საქმიანი სფერო თუ პირადი ცხოვრება, ყველა შემთხვევაში ნებისმიერ სფეროში ყავთ ხელი შემშლელი პიროვნება და ამ ადამიანს უნდა გაუკეთოთ ლიკვიდაცია და მერე რა თქმა უნდა უკვე გექნებათ საშუალება, რომ თქვენი ჩანაფიქრები აისრულოთ. ნახოთ მესამე ვარიანტი. რა გსურთ, რა ჩანაფიქრი გაქვთ? აქ ჩემოკარგებო ორი ვერსია შემიძლია ვთქვა, დავასახელოთ თქვენ ჩანაფიქრთან დაკავშირებით. პირველ რიგში ის, რომ ფიქრობთ კონკრეტულ ადამიანზე, ადამიანის დაბრუნებაზე თქვენს ცხოვრებაში, ახალგაზრდა პიროვნების, რა კი რა ინდია მოცემული აქ სადღაც, ნუ
21-დან 36 წლის ჩათვლით მიახლოებით ასაკზეა ლაპარაკი. გინდათ ეს პიროვნება დაბრუნდეს და ეს არის თქვენი მთავარი საფიქრალი დღესდღეობით და შემიძლია დავასახელო ვერსია, რომ ორ ადამიანს შორის ხართ, ასე ვთქვათ, გაჭედილი, ვერ მიგიღიათ გადაწყვეტილება. აქ ორ გზაზე შეიძლება იყოს ლაპარაკი, ჩემოკარგებო, რაინდი მაინც მოძრაობა, აქტიობა, ცხენი თავისთავად გზასაც მიანიშნებს და შეიძლება გზაზე ფიქრობდეთ და აი ვერ გადაგიწყვეტიათ რომელ გზაზე წახვიდეთ. ამაზე შეიძლება იყოს ლაპარაკი. მთელი ნუ ძირითადი არსი გასაგებია და ვნახოთ აბა თქვენ ჩანაფიქრზე რას გვეტყვის ველური ტყის ორაკული, ანუ ტარო სისტემა, უფრო ნახატები არის ორაკულის სახით და შამანიზმის მეთოდებით გამოხატული. ნახოთ თქვენ სულზე რას გვეტყვიან. ჩემო კარგებო, სურვილის ასრულებაში დაგეხმარებათ ადამიანი, კონკრეტულად მამაკაცზეა ლაპარაკი, აქ ჰაერის მეფეზეა ლაპარაკი, ანუ ხმლების მეფეზეა ლაპარაკი და თქვენი ჩანაფიქრი, ანუ ის გადაწყვეტილების მიღება თუ გიჭირთ, დაგეხმარებათ ადამიანი გადაწყვეტილების მიღებაში, თუ თქვათ პირად ცხოვრებაზე აქ ლაპარაკი და არჩევანს ვერ აკეთებთ ორ ადამიანს შორის, ჩემო კარგებო, და რაკი აი ერთ დონეზე დგას, სასწორის ერთ დონეზე დგას თითქოს ეს ორი ადამიანი თქვენთვის, ორი პინა თანაბრად არის აკეთიქით, გეტყვით რომ როგორც ჩანს არც ერთი არ არის იმდენად მნიშვნელოვანი რომ გადაწყვეტილება მიიღოთ, ანუ გულთან ისე ახლოს ვერ მოვიდა და არ იცით როგორ მოიქცეთ. გეტყვით რომ არც ერთი ამ ადამიანებს შორის არ მოგიტანთ იმ ემოციებს, იმ გრძნობებს, ვერ მოგცემთ იმ ცხოვრებას, რომელიც გსურთ. სულ სხვა ადამიანზე იქნება ლაპარაკი და სულ სხვა ადამიანი გაჩუქებთ ბედნიერებას, უფრო სერიოზული, უფრო ასაკიანი ამათთან შედარებით, ანუ მეფის სტატუსით მოდის, დიდ სიხარულს და ბედნიერებას მოგანიჭებთ, თუ ამაზეა ლაპარაკი. თუ კი გადაწყვეტილების მიღებაზეა ლაპარაკი, თქვა გზასთან დაკავშირებით და არჩევანის გაკეთებაზე სხვა კონკრეტულ თემასთან დაკავშირებით, ამაშიც დაგეხმარებათ მამაკაცი და აი რჩევის სახითაც მიიღოთ, რომ როდესაც თქვენი ჩანაფიქრის ასრულებაზე მიდგება საქმე და გამოჩდება მამაკაცი, მრჩეველი და მხმარე დაუჯეროთ იმ ადამიანს, რადგან ეს ადამიანი არის გარანტი თქვენი სურვილების ასრულების, თქვენი ჩანაფიქრის ასრულების. ეს ადამიანი დაგეხმარებათ თქვენ. ანუ პირად ცხოვრებაში არც ერთი ის ბიჭი არ არის, ახალგაზრდა ბიჭი, ასე ვთქვათ, სხვა მამაკაცზეა ლაპარაკი, ტყუილად ფიქრობთ და ნერვიულობთ რომელი აერჩიოთ და სხვა საკითხებთან დაკავშირებით ჰაერის მეფე, ანუ ხმლების მეფე დაგეხმარებათ გადაწყვეტილების მიღებაში, დაგეხმარებათ თქვენი სურვილის ასრულებაში. მეკი დროებით გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.